ეს საერთოდ ნორმალური ადამიანური განაცხოვრების წესია და სახელმწიფოებრივად ეს სწორია. ახლა ახლა რაზეა ლაპარაკი? ვაი და ვუი არ უნდა მაგას. მაგას უნდა რა არო? მასწავლი ეთერში ეთერში ნუ პედაგოგი. ნუ მასწავლი და ნუ მასწავლი ჩქუას და მე ვიძველ ბიჭებ თუ რას ვიზამ, ეს არის ჩემი გადასაწყვეტი. ჩქუას ნუ ბიჭო დამთავრდება მალე. და ახლა რაც გეუბნება? როგორ დამთავრდება? როგორ იქნება? კარგად, კარგად, იმიტომ რომ წილის სამება საერთოდ. მე ამ შემთხვევაში აბსოლუტურად პროექტებზე, კონკრეტულ პროექტებზე ვლაპარაკობ. ან ერთი გინახავს, ან მეორე გინახავს, ან იმ ხალხს შეხვედრი ხარ, ან იცი რა პრობლემები ვლაპარაკობ. მე რა არ მინახავს, ეს თქვენი გასარჩევია. მოდი წამოვკრევი ხვალ, რა ჩემი გასარჩევი არის, ჩემი გასარჩევია. კონკრეტულ რაღაცას ვლაპარაკობ. წარმიდა შენი ფილოსოფია, ვიღებ იმას, რაზეც მაგ პასუხისგებლობა აღებული. იმ ხალხის არჩეული ვარ და მე მაგ პასუხისგებლობა. ხალხის ლანძღვისა. ხო, გავლანძღავ ყველას, ვინც არის გასალანძღი. არა ხარ, შენი გასალანძღი არავინ. ჩვენი დარიგება არ მინდა რა. შენი ჩვენი დარიგება. ხო, დარიგებ, კი არ გარიგებ. განგაგდებული ხალხის ქუის დარიგება არ ჭირდება. ახლა აქ რა ახლა ეთერით ნუსარგებლო. პარტიიდან განგაგდებული ხალხი ნუსარგებლო. პარტიიდან კი არა, საერთოდ განგაგდებული ხარ, ცხოვრების საერთოდ ყოველგვარი იმედა. დამსახურების ზონიდან შემართლა პარტიიდან არ გაგაგდო. პარტიიდან არ გაგაგდო ირმა ინაშვილმა. ფული შემიჭამა პარტიისო და არამზადაო და პარტიიდან არ გაგაგდო. რა მეშლება რა მე? პარტიის გენერალური მდივანი და იმსი იყავი და იმსი იმდგამოხვედა. და წამოვიდე საკრებულოდან, იმიტომ რომ ჩემი მანდატითაა გასულიო. ირმა ინაშვილმა ყვა ფული შემიჭამა ვარ ხო? გასიწულელებს ვიძახი ირმა ინაშვილის ლაპარაკს ახლა. არ გახსოვთ ეს ისტორია? არ გახსოვთ ეს ისტორია და ეს ხა ეს კაცი მე ჩქუას მარიგებს და რა უნდა ვქნა? ჩქუას კი არ დაგარიგებ, მაგ მეორე მაგის სიცულელების ლაპარაკისთვის პასუხს მოგწერ. პარტიიდან გაგრიცხა ირმა ინაშვილმა. ირმა ინაშვილი როგორ გამრიცხავდა პარტიიდან გენერალური მდივანი მე ვიყავ შემართლა. იდიოტო მართლა. ხო, შვიდარი ეს ავატო. ხო, ალბათ. ხო, შეიძლება. ხო, არაკაცო. აყურებენ ადამიანები. აყურებენ. ხო, ხო, ხო. რეკლამა თუ შეიძლება. ასაკე. არაკაცო, შე პარტიიდან გაგდებულო მათხოვარო შენ. ასაკე. ეს ნახე. ალბათ მორჩი, მორჩი. მე მუხთა ხორა შენა.